Чем შვილს დაუდგინდა ცერებრალური დამბლა, ოღოფრენია, გამზიდველი ნერვის პარეზი, ეს არის თანდაყოლილი დაბადებიდანვე. Მაგრამ ჩვენ დიაგნოზი 4 წლის მერე გავიგეთ, რადგან არ იყო ჩემთვის ეს ნაცნობი. Ეს დიაგნოზი იმდენად დათრგუნული აღმოჩნდა აი ამ სიტუაციაში, ბავშვს დაენიშნა პენსია და იქედან მოყოლებული დღემდე ჩვენ ერთად ცხოვრობთ. Ერთ ვიზიარებთ ერთმანეთის აზრებს, ძირითადად დამოკიდებული ვარ ვეყრდნობი მის შესაძლებლობებს, რა შეუძლია. Დროთა განმავლობაში, როდესაც რო უკვე შეშემოპირთა აღიარება დაიწყო, ნელ-ნელა ჩვენც შევეჩვიეთ ამ სამყაროს, გამოვედით და სოფლად მყავდა წაყვანილი ბავშვი და ზრდიდი იქ. Უკვე წამოვიყვანეთ ჩემთან ქალაქში და მყავს დღემდე ჩემს გვერდით. კომუნისტების პერიოდში მოყოლებული არსებობდა დამხმარე სკოლა, რომელიც 18 წლამდე იმ სკოლაში დამყავდა. დამყავდა, იყო ეს შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დამხმარე სკოლა, დღეს მეშვიდე საჯარო სკოლაა ეს სკოლა. ოპიზარში სამთვიანი კურსები იყო, რომელმაც ფინანსთა სამინისტრომ დაგვაფინანსა და შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთა 6 ბავშვი ვატარეთ ამ კულინარიის კურსებზე. სადაც ბავშვებმა გაიარეს სრული კურსი სერტიფიკატებით და დაჯილდოვდნენ დამთავრების შემდეგ სერტიფიკატებით. Ეს ძალიან კარგი სწავლება იყო. თითქმის კვირაში 3 დღე დადიოდნენ. დაგყავდა თვითონ ჩვენი ორგანიზაციიდან და დღის განმავლობაში ეს ბავშვები ჩვეულებრივ რაც აინტერესებს ყველაზე ძალიან აინტერესებს კვების სფერო. Და უყვართ ძალიან ჭამა. Da mis mihedvit tviton airchies rom tvin unda qopiliqven mzareulebi da ar gagvichirda svata shoris shesadzlebelia sul mtvat zirpesuianat ver sheistavles magram rasats axerxeben uke ugznobt rom shivrebi ar iknebian imis